ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. ოქტომბერში წლიური ინფლაციის დონე 6.4%-ია, ბოლო თვეში სამომხმარებლო კალათა თითქმის 1%-ით დაზუსტებით კი 0.8%-ით გაძვირდა. რიცხვები მშრალად პრინციპში მიმოიხილეთ, თუმცა კარგი და ზუსტი ანალიტიკა არასდროს გვაწყენს. მithumetes როცა ეს ანალიტიკა ეკუთვნის ქვეყნის სამოყვანილო საინვესტიციო ბანკს და მის ეკონომისტებს, ჩვენ გამზადებული გვაქვს საკმაოდ კარგად ილუსტრირებული გრაფიკები, როგორც ჩაშლილი ინფლაციისა, ასევე სხვა მიმართულებებით და ვინ თუ არა სამშაბათ დღეს და როცა იგი საქართველოსშია, ის ყოველთვის საქმიანი დილის სტუდიაშია, რათა Galt Taggart-ის განახლებული ანალიტიკა გააცნოს მაყურებელს ჩვენთან ერთად. ბოჭორიშვილი, Galt Taggart-ის ეკონომისტი არის ჩვენთან ერთად. დილომშვიდობის. შესავალი არც თუ სასიამოვნო გავაკეთე ინფლაციასთან მიმართებაში, თუმცა გამომდინარე ეროვნული ბანკის პროგნოზებიდან ისინი სწორედ იანვარ-თებერვლისთვის ელოდებიან მის დასტაბილურებას და საპროგნოზო ასე ვთქვათ, დაგეგმილ მაჩვენებელზე დაბრუნებას. მანამდე ძრა არა აქვს ჯერჯერობით ინფლაციას და ამან შესაბამისი ასახვა უკვე სამომხმარებლო კალათზეც პოვა. რაიმე დამატებით თუ აღმოჩინეთ ანალიტიკაში, რომელიც Galt Taggart-მა მოამზადა. იგივე რჩება, ინფლაციის დინამიკა, შენ გიყვარს მე მგონია სიტყვის ხმარება გამოწვევა წელს ინფლაცია და ეს ერთადად გამოწვეულია აქციზით ზრდით ისეთ კატეგორიებზე, როგორც არის თამბაქო და ბენზინზე აქციზის დაცვა. ეხლა რო შევხედოთ ჩვენ ამ კატეგორიებში, ყველაზე მაღალი ტემპებით ინფლაცია იზრდება. ეხლა მაგალითად ოქტომბრის რიცხვში რო შევხედოთ, ტრანსპორტის კატეგორიაში დაახლოებით 15%-იანიც დაგვაქვს და ალკოჰოლური სასმელები და თამბაქოს კატეგორიაში დაახლოებით 18%-იანიც და ანუ ყველაზე დიდი გავლენა ფასების დონეზე ამ ორ ჯგუფს აქვს და მათ შორის ანუ გაზრდილია ინფლაცია სურსათის და უალკოჰოლო სასმელების კატეგორიაში, რომელსაც სამომხმარებლო კალათაში ყველაზე დიდი წილი აქვს. და საბაზრო ინფლაციას რო შევხედოთ, ანუ თქვენ გრაფიკშიც გაქვთ წარმოდგენილი, ეს ანუ მთელი წლის განმავლობაში დაახლოებით 4%-ის ფარგლებში, ანუ 4.4%-ია საბაზრო ინფლაცია. ეს არის ფასები, ენერგომატარებლების და სურსათის გარეშე და ეს უფრო კარგ ტენდენციას იძლევა ფასების დინამიკაზე, ანუ როგორც ეროვნული ბანკის ბოლო პრეს-რელიზში იყო ნათქვამი, ისინი მომავალ წელს ელოდებიან, რომ მიზნობრივ მაჩვენებელს დაუბრუნდება ინფლაცია დაახლოებით 2018 წლის დასაწყისში. თუმცა ეს წინა წელთან შეფარდებით, როცა უკვე რეალურად მომატებული არის ფასები და კი, ანუ ერთ-ერთი ფაქტორიც, რაც ანუ მიზნობრივ მაჩვენებელთან დაახლოება სწრაფად გამოიწვევს, არის ის, რომ ანუ წლევანდელი ბაზა არის მაღალი და მაღალ ბაზასთან შედარებით შესაბამისად მომავალი წლიდან ველოდებით, რომ ფასები მიზნობრივ მაჩვენებლის ფარგლებში იქნება, რომელიც არის 3% 2018 წლიდან. ჩვენც აღნიშნეთ და არაერთხელ იყო ნათქვამი და ისიც თქვით, რომ ეროვნულ ბანკს პრინციპში ნაპროგნოზები ჰქონდა, რომ ასეთი იქნებოდა ინფლაციის დონე, მაგრამ მაინც შფოთვა იყო აქტიურად ფასების მომატებასთან დაკავშირებით, რომ რეალურად გადაიხედა მithumetes კურსმა შექმნა ეს მოლოდინები. რამდენად ელოდებით კიდევ უფრო სწრაფ ტემპებს, ან რამდენად შეიძლება, რომ აი ამ კურსის ცვლილებამ განაპირობოს 6%-ზე მეტის დაფიქსირება წლის ბოლომდე. ამ ეტაპზე ხა ჩვენ რაც პროგნოზი გვაქვს 6%-ის ფარგლებში გვქნა ნავარაუდები, ნუ შესაძლებელია რომ რაღაც გავლენა ქონდეს ამ კურსის ცვლილებას, მაგრამ გარკვეული დრო ჭირდება ხოლმე პერიოდი რო აისახოს, ანუ რაღაც ანუ მკვეთრად მატებას ფასებში ამ შემთხვევაში არ ველოდებით, იმიტომ რომ ხა იმ მოთხოვნასაც რო უყურებთ, მაინც მოთხოვნა რჩება პოტენციურზე დაბალ დონეზე და არ ვფიქრობთ, რომ ანუ მნიშვნელოვანი მატება დაფიქსირდება. პანიკის ნიშნები, რომელიც გაჩნდა მათ შორის სოციოლოგიებში, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჯერ არანაირ კონკრეტულ ვთქვათ საფუძველზე ამ ეტაპზე რასაც ვხედავთ, ხა ჯერ არ იქნება ასახული და ამასაც გარკვეული დრო ჭირდება და ამ ეტაპზე რასაც უყურეთ, არ გონია რომ ამან დიდი ზეწოლა მოახდინოს ფასებზე. კიდე რა მიმართულებები განახლდა კვირის მიმოხილვაში და ანალიტიკაში? ამ ეტაპზე რაც მნიშვნელოვანია, ეს წინააღმდეგობასაც ვილაპარაკეთ ეკონომიკური ზრდა. ამას კიდევ ერთხელ დავაზუსტებ, რომ ოქტომბრის სექტემბერში ეკონომიკა 5%-ით გაიზარდა, რაც მესამე კვარტალში იყო ყველაზე მაღალი ზრდა და ჯამურად კვარტალური მაჩვენებელი, ანუ წინასწარი შეფასებით არის 4.4%, ხოლო 2017 წლის 9 თვეში ეკონომიკა 4.7%-ით არის გაზრდილი.
რაც არის მისასალმებელი არის ის, რომ საქსტატმა დაიწყო ამ წინასწარ შეფასებებში ანუ დარგების ანალიზი, რომელი დარგი გაიზარდა, რამ შეიტანა წვლილი სექტემბრის დაში და ეს არის ჩამოთვლილი მრეწველობა, მშენებლობა, ვაჭრობა, სასტუმროები და რესტორნები და კლება დაფიქსირდა ტრანსპორტის დარგში. და კიდევ ხარ რასაც დავამატებდი, ანუ რასაც უყურებთ, ანუ ჩვენ ზრდა არის დაახლოებით 5%-ის ფარგლებში, რაც ხა ის შოკი რაც გადაიტანა ეკონომიკამ ნორმალური ტემპია და მომავალი წლიდან მოგესალმებით ჩვენ პირადად ჩვენ პროგნოზებში დაჩქარებას ველოდების ზრდის და ასევე ხა რაც გამოსულია საერთაშორისო ორგანიზაციების მართლმსაჯულების მთავრობის ფორკასტები, ანუ გადახედილია ზრდის მიმართულებით, რაც კარგია, ანუ ზოგადად მსოფლიო ეკონომიკა ისე როგორც საქართველოს ეკონომიკის ზრდის ტემპები გადაიხედა ზრდის მიმართულებით. ახლა რაც შენახსენე გიორგი, ტურიზმში ეს ტენდენციები რაც გვაქვს დადებითი კვლავ გრძელდება. ახლა მნიშვნელოვანი რაც იყო ამ თვეში, ანუ ოქტომბრის თვეში არის ის, რომ წინა თვეში ესე იგი 9 თვის მონაცემმა ტურისტულ ვიზიტებში გადააჭარბა 2016 წლის ჯამურ მონაცემს ტურიზმში და ამ თვეში კიდე რაც დაფიქსირდა ანუ პოზიტიური ფაქტი, რომ მთლიანი ვიზიტორების რაოდენობა, რომელიც 6.4 მილიონი კაცი არის 10 თვეში გადააჭარბა ასევე წინა წლის მთლიან წლის ვიზიტორებს. ანუ მარტივად რო აუხსნათ ევა აი ამ ჩვენი გრაფიკის საფუძველზე, რაც ბოლოს გადიოდა 9 თვეში, ანუ თითქმის ერთი კვარტალი არის დარჩენილი. 10 თვეში, ანუ თითქმის ერთი კვარტალი არა, 2 თვე რჩება, 2 თვეში შემოსული ყველა ვიზიტორის, რომელიც 24 საათზე მეტი გაჩერდება საქართველოში, ეს იქნება უკვე ნამატი 2016 წლის საერთო მაჩვენებლიდან. ხო ასეა? ანუ შარშანდელი წელი ამოვწურეთ. ტურისტებს უკვე გადააჭარბა 9 თვეში. 9 თვეში. აი მაგას ვამბობდი. და მთლიან ვიზიტორებს, ანუ ხაც ვერ დავაბნიოთ მოსახლეობა მაყურებელი, ანუ მთლიანი ვიზიტორები, ანუ რაც შარშანი 6.4 მილიონი კაცი, ხო, ეს შედგება ტურისტებისაგან, რომელიც 24 საათზე მეტ ხანს დაყობს, ერთდღიანი ვიზიტორები და ტრანზიტის მაჩვენებელი. შარშანი ეს მთლიანად ჯამური მაჩვენებელი იყო 6.4 მილიონი კაცი და წელს უკვე 10 თვეში არის 6.4 მილიონი კაცი, რამდენიმე 1000 კაცით არის მეტი, ხო, ანუ გადააჭარბა. მაჩვენებელზე ვიცით რომ გავერთ უკვე. კი, და ახლა რო შევხედოთ ანუ ტენდენციას, ანუ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ტურისტები იზრდებოდნენ უფრო მაღალი ტემპით, ვიდრე ვთქვათ ერთდღიანი და ტრანზიტული ვიზიტორები და ეს ამაში გვაქვს ზრდა. ჩვენი პროგნოზი რაც იყო, ანუ ტურისტულ შემოსავლებთან მიმართებაში, 9 თვეში უკვე ჩვენ ვიცით ეროვნული ბანკის წინასწარი ინფორმაციით, რომ 2 მილიარდ 200 მილიონი არის შემოსული და ანუ ჩვენ ვარაუდობთ ახლა ამ ტემპებიდან გამომდინარე 2 მილიონი 700.000 დოლარი გქონდა ჩვენ ტურისტული შემოსავლებიდან პროგნოზები და შეიძლება ოდნავ კიდე გაიზარდოს ეს ციფრი, ახლა რასაც უყურებს დინამიკას 2 მილიარდ 800.000-მდე გაიზარდოს, რაც საკმაოდ კარგი მაჩვენებელი არის და ახლა ვიზიტორების დინამიკას რო შევხედოთ, ანუ ოქტომბრის თვეში ანუ დაფიქსირდა ზრდა, ანუ მაღალი ტემპებით, ანუ განსაკუთრებით გამოსაყოფი აქვს რუსეთი და ირანი. რუსეთი დაახლოებით 30%-იანიც დაიყო ოქტომბერში და ირანიდან დაახლოებით 77% გვაქვს და თურქეთშიც ახლა აქ შედარებით ნაკლები ტემპით გაიზარდა, მაგრამ კვლავ ზრდა არის, ანუ ივლისიდან მოყოლებული თურქეთიდან ვიზიტორებშიც გვაქვს და ეს დაბალი ბაზაა, ერთ-ერთი ფაქტორი, იმიტომ რომ თუ გახსოვთ 2016 წლის ივლისში რომ მოხდა სამხედრო გადატრიალების ცდილობა რო იყო თურქეთში, იქ დაწესდა შეზღუდვები მგზავრობაზე და შემდეგ და მნიშვნელოვნად იყო დაკლებული ვიზიტორების რიცხვი და ახლა ამ დაკლებულთა მიმართებაში გვაქვს ზრდა უკვე ივლისიდან მოყოლებული. გუშინ ჩვენ აღვნიშნეთ, რომ პროცენტული მაჩვენებლები საუდის არაბეთის და ამ არაბული ქვეყნებიდან საკმაოდ დიდი არის. რიცხობრივად, პრინციპში ამაზე არ გაგვიმახვილებია ყურადღება, მაგრამ ასე ვთქვით, რომ ეს იყო იმ ფრენებიდან გამომდინარე, რომელიც გაჩნდა საქართველოსა და იმ ქვეყნებს შორის, რომელიც აქამდე არ იყო. მოცულობაში რამდენად არის მნიშვნელოვანი მათი წილი? რატო ევროკავშირიც არ არის ცუდი? ხო, ევროკავშირიც გაზრდილი. ევროკავშირიც ანუ გაზრდილია ეს ევროკავშირის დინამიკა. მოცულობაში ხა ძირითადად ანუ ძირითად მაზას წარმოადგენენ ხა მეზობელი ქვეყნები, ხა რაც ჩამოთვალე აზერბაიჯანი, სომხეთი, რუსეთი და ბოლო პერიოდში ირანი, რადგანაც უვიზომი მოსვლა გვაქვს და თურქეთი და მათი წილი ხა ის ჯამში შეხედოთ, ხა ეს ტრადიციული ქვეყნების წილი დაახლოებით 80%-ია და დანარჩენის წილი შედარებით მოკრძალებულია, მაგრამ ხა ტენდენციას რო შევხედოთ, იზრდება მათი
წელი, მაგრამ ციფრებში ხა ძალიან დიდი ციფრები არ არის. არა, ცხადია, ეს ფრენების გააქტიურება პირდაპირ პროპორციულია მაგის. ერთი ბიზნესი მარტივად რეაგირებს და სულ ახალი ფრენები არის. ან რამდენად ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, მოსხდაში რესპონდენტები არ სამ სტუდიაში ამბობენ, კიდევ იგეგმება რამდენიმე ავიაკომპანიას აქვს მოლაპარაკებები, ნახოთ. შესაბამისად, რადგანაც ამ ქვეყნეურად ბაზრებს ეძახით, ხო რაღაც ასეთი ტერმინი გვაქვს, საუდის არაბეთს და სხვა ქვეყნებს. იქ იმდენად დაბალი ბაზაა, რომ შეიძლება ზრდის ტემპი კიდევ უფრო დაჩქარდეს და ანუ აი პროცენტულად ნამდვილად შთამბეჭდავია, ხო, რაც 220 და მათი წილიც კი გაიზარდოს და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხა ალბათ ამაზე ძალიან ბევრი თქვენც ისაუბრეთ პრესაშიც იყო ინფორმაცია, ეს არის ბიზნესის კეთების რეიტინგი მსოფლიო ბანკის და ცალსახად არის ნათქვამი ამ რეიტინგში, ამ ანგარიში, უახლოეს ანგარიში, რომ საქართველოს ანუ რჩება მსოფლიო მასშტაბით ნომერ პირველ რეფორმატორულ ქვეყანად, ანუ 15 წლის მანძილზე რაც ეს ანგარიში კეთდება, ყველაზე მეტი რეფორმა განახორციელა საქართველოს დათვლილი აქვს, ანუ 47, ანუ ამდენი რეფორმა არ გაუკეთებია არც ერთ ქვეყანას და ვართ მე-9 ადგილზე და აღმოსავლეთ ევროპასა და ცენტრალური აზიის რეგიონში პირველ ადგილზე და აქვე აღნიშნავდი აი რა რეფორმები მოხდა, რის გამო დაწინაურდა საქართველოს მე-9 ადგილზე. აქ ანუ ეს მინორიტარები თუ ხო, ეს რეიტინგში დაწინაურება განხორციელდა იმის გამო, რომ სამ სფეროში განახორციელეთ რეფორმა. ეს არის ელექტროობაზე ხელმისაწვდომობა, უფრო ნაკლები ღირს ახალი მომხმარებლისათვის ელექტროენერგიის გადაერთების ხარჯები, მცირე ინვესტორთა უფლებების დაცვა იქ ჩამოთვლილია რაღაც დირექტორის წინააღმდეგ საქმის წარმოება არის გამარტივებული და ასე შემდეგ, ანუ ჩამოთვლილია და მეორე, ანუ რაშიც ყოველთვის ტრადიციულად ძალიან ცუდი შედეგები ქონდა ხოლმე, ეს არის გაკოტრების პროცედურები, 106 ადგილზე ვიყავით სულ, ანუ 190 ქვეყნიდან და ეხლა 57 ადგილზე ვართ და რომ შევადარე ხა აი დღეს გავხსენებდა, მაინტერესებდა მაინც რომ შევეხედა საშუალო მაჩვენებლებს OECD-ის ქვეყნებში და სხვა ქვეყნებში, ანუ regional average, რასაც ვადარებს და საკმაოდ რაღაც კარგი მდგომარეობა აქვს, თუმცა აქ გამოსწორება მნიშვნელოვნად შეგვიძლია. ეს ბოლოდან მეორე იყო, როგორც მახსოვს, იმ ჩვენ ქულების მიხედვით ჩვენი რეიტინგის ნაწილში ჩაშლილად რაც იყო, მაგრამ მაინც პროგრესი აქაც. კი, ანუ ამან აქ რეიტინგში დაწინაურება გამოიწვია ის, რომ ყველაზე დიდი ცვლილება რაშიც ჰქონდა ეს 15 პუნქტით იყო დაწინაურებული, აი ეს ქულა რაღაც distance to frontier კიდე ხო სხვანაირად იზომება, ანუ საიდანაც გამოდის ეს საბოლოო რეიტინგი და ყველაზე მნიშვნელოვანი დაწინაურება ამ ადგილში ჰქონდა და აქ კიდე თუ ავწინაურდებით, ალბათ შეიძლება პირველ ადგილზეც გადავიდეთ. ამასობაში კი Galt Taggart-ის ანალიტიკა იმით არის ძვირფასი, რომ იქ ასევე ნახავთ უკლებლივ ყველა ძირითად რეიტინგებში, რაც მნიშვნელოვანია გასაზომადაც და ქვეყნის რეპუტაციისთვის ინვესტორების მოსაზიდად და FDI-ის გასაზრდელად. ევა მისაუბრა ბიზნესის სიმარტივესთან დაკავშირებულ, ბიზნესის კეთების სიმარტივესთან დაკავშირებულ თემაზე და აქ საუკეთესოთა შორის ჩვენ მე-9 პოზიცია გვაქვს და შეგახსენებთ 2017-18 წლის მონაგარი გახლავთ ეკონომიკური თავისუფლების ინდექსში მე-13 ადგილი, ჩვენ სტატუსი გვაქვს ძირითადად როგორც თავისუფალი ეკონომიკის მქონე ქვეყანას და არაერთხელ გვისაუბრე ამ თემაზე, მათ შორის ეკონომიკის სამინისტროსთან ბოლო პირდაპირ ჩართვაში, რომ გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსი ასევე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პარამეტრია, რომელიც ყურადღება მისაქცევია. აქ ვჯერდებით, ასე ვთქვათ, 67 ადგილს. პოზიცია და მეზობელი ქვეყნები, როგორც არის მაგალითად აზერბაიჯანი, მნიშვნელოვნად გვისწრებს და რუსეთი. ხო, ისინი ძალიან წინ არიან ამ მიმართულებით და ალბათ ამ რეიტინგში საკმაოდ აქტიურად მოგვიწევს მუშაობა და შრომა. დავწინაურდეთ. მადლობა ევა ბოჭორიშვილს, ევა ყოველთვის განსაკუთრებულად საინტერესო ანალიტიკით გამოირჩევა.